მოგესალმებით, ეს არის სამხრეთის კარიბჭის გადაცემა მეორე, მე კი მისი წამყვანი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. აპრილის თვეში ჩვენ გვქონდა გადაცემა ხახვის მოყვანის შესახებ. დღეს კი ჩვენ ვისაუბრებთ თუ როგორ უნდა მოუვაროთ ხახვისგან მიღებულ მოსავალს. ამის შესახებ ჩვენ ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო ცენტრის დირექტორი გურამ ჯინჯველაძე გვესაუბრება. მოგესალმები გურამ, მადლობა რომ გმასპინძლობ. მოდი პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს უთხრათ როგორ დაასაწყობეთ ეს ხახვი? და პერიოდში აიღეთ მოსავალი და შემდეგ როგორ დაასაწყობეთ მოსავალი? რეალურად ხახვის უკვე ვეგეტაცია დასრულდა აგვისტოს ბოლოს. ბოლო ოპერაციები რეალურად ჩაატარეთ სადღაც 20 აგვისტოს და უკვე სექტემბრის დასაწყისში სამწუხაროდ ჯერ კიდევ ხელით ხდება გარკვეული სამუშაოების ჩატარება. ეგრეთ წოდებული ხახვი ამოუწიეთ მიწიდან სადღაც სექტემბრის პირველ რიცხვებში. შემდგომ დაახლოებით ერთი კვირა ამინდების, კარგი ამინდები დაემთხვა და შესაბამისად ნაკვეთშივე გაშრა დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში ხახვი. მოგეხსენებათ ზოგიერთი ხახვს აქვს ფოჩი ეგრეთ წოდებული და ეს არის აუცილებელი პირობაა რომ ფოჩი კარგად გაშრეს და ისე შემოვიდეს საწყობში. პირველ დეკადაში სადღაც 10 რიცხვისთვის უკვე შემოტანილი იყო დასაწყობებული არისო შემოტანილიყო აქ ამ ადგილზე ხახვი და დაიწყო გადარჩევა. გადარჩევისთვის აი ეს დანადგარები არის ზუსტად და პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი დანადგარი არის ეს ეგრეთ წოდებული ხახვის ფოჩის მომაცილებელი. ხო, ანუ რეალურად აქ იყრება ხახვი, შემდეგ ორი დიდი ასე ვთქვათ ვენტილატორი აჭრის ძალიან სწრაფად მოძრავი ფოჩს და მეორე უკვე ხდება მეორე დანადგარზე გადატანა და აი ეს დანადგარი რომელიც უნივერსალურია მარტო ხახვისთვის არ არის, სხვა კულტურებისთვისაც არის გამოიყენება, მაგალითად კარტოფილისთვის და ხდება უკვე გასორტირება სამ ფრაქცია დეკრეტირებული სამ სხვადასხვა ზომად. მსხვილი, საშუალო და წვრილი. ეს და აქ ხდება ასევე რა თქმა უნდა სორტირება და კონტროლი, ეგრეთ წოდებული კონტროლი. ანუ შესაძლებელია რბილი, უხარისხო. მინახავს ესეთ რაღაც ფოჩებით არის ხახვის შენახული. ანუ ჩვენ ბებიები წნავდნენ ხოლმე ხახვის ფოჩებს. თქვენ რამდენ გამართლებულად მიიჩნევთ ამას? იმიტომ რომ ახსენეთ რომ ეს აგრეგატი აჭრის ხახვის ფოჩებს. ფოჩი ეგრეთ წოდებული ხო, დაწნა ეს ძველი მეთოდია, ეგეთ შენახვის ერთ-ერთი ასე ვთქვათ მეთოდია. ფოჩი მთავარია შრალი იყოს. ეს არის მთავარი და უპირველესად ჩვენ იმიტომ ვაჭრით ფოჩს რომ სწრაფად გავაშროთ ხახვის ფორმა ასე ვთქვათ და ფოჩი არ უნდა იყოს გრძელი რა ძალიან იმიტომ რომ მე რაც უფრო გრძელია მით უფრო მეტ ტენიანობას რთული გასაშრობია უფრო გვიან გაშრება თუ ეს ნორმალურია მაგრამ რა თქმა უნდა ასე უკეთესია აი ასე მოჭრა. ანუ ჩვენ საკონტროლო მაგიდაზე ჩვენ ისინი მუშები ხო? ასე აი ასეც აჭრიან. თუ ცოტა ამაზე გრძელი ასეც ძირითადად არა, მაგრამ აი ასე რომ მოაჭრის უკვე აი აქ ყურე არანაირი, ანუ ეხლა ვაწვევი და არანაირი სინესტე არ ამოდის რა. თუ არ არის მშრალი ხო? აი აქ წვენი ამოდის. წვენი ამოდის. აქ არ ამოდის რა როგორც ხედავთ და ფოჩი არის, თავარია ფოჩი. ფოჩი ეგრეთ წოდებული ხახვი, ხახვის გროვას თუ იღებ და ასე ხამაურობს ხახვი. ეს არის ნიშნავს იმას, რომ გამშრალია. კი, იმას თამაზე. ეს არის თქვენი საწყობი. ეს არის ჩვენი საწყობი. ჩვენი. დაახლოებით რამდენი? აქ 100 ტონაზე მეტია. 100 ტონაზე მეტი. 100 ტონაზე მეტია. ეს აიღეთ აგვისტოს თვეში? სექტემბრის თვეში უკვე ავიღეთ, სექტემბრის შუა ნახევარში გადავარჩიეთ და უკვე მას მერე მიმდინარეობს შრობა. შრობის პროცესი. რა პირობებია აქ დაცული? და ფერმერმა რა უნდა გააკეთოს რაღაცა? ცოტა მაინც დაემყარა ორი ძირითად ო ჩვენ საწყოს არ ვიცი ცოტა რთულია ფინანსურად არის რთული პირველ რიგში ყველა მონდომე და საბოლოო ჯამში მონდომება მაგრამ აქ არის ორი ფაქტორი ხახვის შენახვისთვის ეს არის ფარდობითი ტენიანობა და ტემპერატურა მეორე ეს ორი პარამეტრია უმნიშვნელოვანესი ხახვის შენახვისთვის რა
Pardon, it's not a problem. It's not a problem. It's not a problem. SRS that's a really canon. That temperaturats. Temperaturats, how we done Shena with draws, Ratkmond, the Mosol is Arabic draws, the Ahlo with Hahuari. Uzdahuti gradusi, Titon, Titon, Master Quatrover. The Mere Uquenilla unda Shiam Siro temperatura. Temperaturas, Lebam, Quetri, Wardena, Nishnaus, Rom condensate Cyreps, condensate and Swill და ეს არ არის კარგი შენახვისთვის. Ანუ ტემპერატურა უნდა ეცემოდეს ნელ-ნელა 9 გრადუსი 1 გრადუსი დღეში. Და უნდა ჩამოდიოდეს საბოლოო ჯამში ხახვის შენახვისთვის საჭირო ტემპერატურა ეს არის პლუს 4-5 გრადუსი. Ეს ძალიან კარგი ჰიბრიდია შესანახად და ამიტომ ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია მომავალს მარტამდე აპრილამდე შევინახოთ, როცა უკვე ფასები კარგ ნიშნულს მიაღწევს. ეს არის საწყობი, სადაც კარგათა გაქვთ რაღაცა ეს პირობები. აი, ეს არის ეს ტემპერატურა. Two tenianias that's what we have security transfer sharing. Sarda Pepsi Shesaslebele, Magram, Icaruna, Icostenian Bamagalira. Cholebre, I Arcebus, Ale Marte, Moscobleba, Tournament, Enianubas, Ampardo, Tenianubas, Akon, Akon, Control, Stensiometre, Grits of the Bulida, Imisa Sholeb, Shesleba, Control. Sounds that Hutmet Procent Zemot, Tuaris, Enianuba, Sarda Pshi to Satsoshi to Assession Big, Icaris, Hafis, Shino. ხახს ჩვენ შეხედათ ხოლმე რა რაღაცა მეორადი ფოჩები აქვს წამოღებული ხო? რისგან არის ეს? ეს არის ზუსტად გამოვიყენოთ. კი, ანუ ამ შემთხვევაში აქ ამ ტომარაში რამოდენიმე ასე ვთქვათ ღეროს ხედავთ ახალ წამოღებულს, ეს ნიშნავს რომ ანუ იდეალურად რა თქმა უნდა 100% იდეალურად ვერ ხერხდება კონტროლი, როცა გადარჩევა ხდება და ანუ რბილი ან ხარისხო ხახვი შეყო ამ ტომარაში. როცა ასეთ ტომარაში ექცევა, აი ასეთი მეორადი ფოჩიანი ხახვი. შეიძლება რომ დალპეს და შემდეგ მთელი ტომარა გააფჭოს. ჩვენ შემთხვევაში თითქმის შეუძლებელია, რომ დალპეს. Და რატო? კი, რა თქმა უნდა. რომელსაც ააფჭოს და შენახული ეს ხახვი. ხახს აქვს ძალიან ბევრი დაავადება. ბევრი შენახვის პერიოდში დაავადებები სხვადასხვა ჯიშებს სხვადასხვანაირად აქვს გამძლეობა, მაგრამ თვითონ ხახს როგორც ასეთ კულტურას აქვს შენახვის პერიოდში დამახასიათებელი ნიშანი, რომ დალპეს. Როგორც შრალად დალპეს, როგორც კარტოფილს აქვს, ასევე სველად, ეგრეთ წოდებული სველის დამპლედა დაიწყოს და ამიტომაც ეს გამოწეულია იმ სოკოებით, რომელიც თვითონ ვეგეტაციის პერიოდში მოხდა თვითონ ხახში. Და მე როგორც შრო რა ქვია, ანუ საწყობის პერიოდში, დასაწყობის პერიოდში იჩენს ეს თავს. ვისაც შესაბამისი პირობები არ აქვს სახლში, რომ შეინახოს კარგად, თქვა ხახვი, შეუძლია თქვენს საწყობში მოიტანოს და დაასაწყობოს. Არა მარტო დაასაწყობოს, მინდა გითხრათ რა, მოსავლის აღებიდან შეგვიძლია ესე მოსავლს აიღებს თუ არა შემოიტანოს და გადაარჩიოს ჩვენ გადასარჩევ ხაზზე რა თქმა უნდა აგრეგატის არგლოს რომელსაც ღირებულება ექნება და მე უკვე შენახოს. შენახვის ღირებულება ექნება 2-3 თეთრი კილოგრამი თვეში. Და გადარჩევა უკვე ცოტა სხვა ხარჯებთან არის დაკავშირებული და ცოტა ანუ ეს მუშის ხარჯიც იქნება თუ არ იქნება დამოკიდებულია მაგას. ხახვის რეალიზაცია სად ახდენთ და რამდენად რთულია თქვა ჩვენს პირობებში, ჩვენს რეგიონში? ნომერი მეორე კულტურა საქართველოში, პოსტნეულ კულტურებში კარტოფილის შემდეგ არის ხახვი. Და ერთ-ერთი ყველაზე დეფიციტური კულტურაა საქართველოში. დაახლოებით 12 მილიონ დოლარის ხახვი შემოაქვს. იმ ჩვენ შემოგვაქვს და ყიდულობთ ყოველწლიურად საქართველოს. შარშან მაგალითად ამ დროს შენახვის პირობები კარგი რო არ ქონდა, ვიცოდით რო არ ქონდა, ამ დროს უკვე გაყიდული ქონდა სულ მოსავალი, ძალიან დიდი ასე ვთქვათ მოთხოვნილება იყო. Არა, წელსაც შეგვიძლია წინასარ ასე ვთქვათ ეხლავე დავიწყოთ რეალიზება, მაგრამ არ ჩქაროთ. ფასია დაბალი წელს. Და ფასი რა ხან? ეხლა საბიტუმო ფასი არ აღემატება 45 თეთრს. შაშენდერისგან განსხვავებული. ძალიან დიდი სხვაობა. კარტოფილზე ცუდი ფასია წელს და ნუ ხახვსეც იგივე. რა თქმა უნდა, გამოიწვია ფასი სიმწიფე. იმპორტმა პირველ რიგში იმპორტის ჩანაცვლებამ
მადლობა რომ გვიმასპინძლეთ, წარმატებებს გისურვებთ, მე კი უნდა დაგემშვიდობოთ. ეს იყო გადაცემა მეორე, მომავალ გადაცემამდე ნახვამდის.